პლასტიკი ზონაში გუშინელთან შედარებით გაცილებით უკეთესი მდგომარეობა გვაქვს. ამ წუთისთვის აღარ არსებობს ცეცხლის ღია კერები. მთელი დღის განმავლობაში მეხანძრე მაშველები და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები ებრძოდნენ ცეცხლს და ამ წუთისთვის ჩვენ ლოკალიზება გვაქვს რამოდენიმე უბანში. რაც შეეხება ვერტფრენებს, ამ წუთისთვის ფრენა შეჩერებულია, ვინაიდან დაღამდა და ხვალიდან ისევ ჩაერთვებიან ამ ცეცხლის ქრობაში.